წყალტუბო ხელოვნების ფესტივალს მეოთხედ მასპინძლობს. აქ ქართველ და უცხოელ შემოქმედებს საკუთარი ნიჭის და შესაძლებლობის გამოვლენის საშუალება აქვთ. ფესტივალი საკურორტო ქალაქში ადგილობრივ თვითმმართველობასთან ერთად შვეიცარიის საელჩოს მხარდაჭერით იმართება. ამიტომაც მონაწილეთა უმეტესობა შვეიცარიელია. მხატვრები, მუსიკოსები, დიზაინერები ერთმანეთს თავიანთი ქვეყნების კულტურას უზიარებენ. შვეიცარიის საელჩოს მხარდაჭერით უკვე წყალტუბოში მეოთხედ ტარდება. ხელოვნების ფესტივალი უკვე ტრადიციად იქცა წალტუბოსთვის ეს ფესტივალი და ჩვენ მომავალშიც გავაგრძელებთ თანამშრომლობა შვეიცარიის საელჩოსთან და ჩვენ გვინდა თვითონ წალტუბო ვაქციოთ ფესტივალების ხალახა და ეს ფესტივალი ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია სწორედ ამ იდეის, რასაც წალტუბო ფესტივალების ხალახი ქვია. მთავარი მესეჯია ის, რომ ხელოვნებას არ აქვს საზღვრები და ხელოვნებასთან ყველა ბარიერი დაძლეული არის. ადამიანებს ენის ბარიერის მიუხედავად, ტრადიციების ბარიერის მიუხედავად შეუძლიათ ურთიერთობონ და სულაც არ იყოს ეს ყველაფერი ბარიერი ურთიერთობებისთვის. ერთად შექმნან ხელოვნების სფეროში ესა თუ ის შემოქმედება. წყალტუბოს დევნილ ხალხთა კავშირის თავმჯდომარე იმპერიოცი ხსენებს, როცა პირველად დაგმა რანშეტი მათ მხარეს ეწვია. სწორედ 5 წლის წინ დაიგეგმა წყალტუბოში ხელოვნების ფესტივალის ჩატარება. ამ ხნის მანძილზე მათი დახმარებით ბევრი ნიჭიერი ადამიანი გაიცნო საზოგადოებამ. ამ ფესტივალის იდეა 5 წლის წინ დაიბადა, როდესაც ქალბატონი დაგმარი ანტას ფონდაშენის წარმომადგენელი ჩამორჩანდა წყალტუბოში. ჩვენ გავიცანით ერთმანეთი და ვათვალიერეთ წყალტუბო. ჯერ კიდე მაშინ სულ სხვა მდგომარეობაში იყო წყალტუბო, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ საერთო იდეებით შევჯერდით იმაზე, რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა წყალტუბოს კურორტის განვითარებისათვის და ასევე ტურიზმის განვითარებისათვის ესეთი ფესტივალის დაარსება და ყოველწლიური ფესტივალის არსებობა. და ფიქრობ, ყოველ წელს მეოთხე წელია უკვე საკმაოდ ბევრი ტურისტი სტუმრობს შვეიცარიიდან ფესტივალის ფარგლებში ამ ფესტივალს და გარდა ამისა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდანაც არის დაინტერესება, რადგან სხვა რეგიონებიდანაც არიან ჩართული დედაქალაქიდანაც არიან ჩართული ხელოვანები. ბედნიერი ვარ, რომ ხელოვნების ფესტივალი წყალტუბოში წარმატებულია. უკვე მეოთხედ მართავთ. წლების წინ ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ ეს ქალაქი ჩემი მეორე ოჯახი გახდებოდა. აქ ბევრი საინტერესო პროექტი ხორციელდება. მიხარია, რომ ფესტივალი წელსაც შედგა და განსაკუთრებული ის არის, რომ ქართველები თქვენს კულტურას ძალიან უფრთხილდებით. ხელოვნების ფესტივალს წყალტუბოში შვეიცარიის ელჩიც ესწრებოდა. როგორც ლუკის ბეგლინგელი აცხადებს, ფესტივალი მათ საკურორტო ქალაქთან დამეგობრებაში ეხმარება. წყალტუბოში პირველად ვარ. ბევრი მსმენი ამ ქალაქის ღირსშესანიშნაობის სახე. ფესტივალი, რომელიც 4 წელი აქ ტარდება, ხელს უწყობს როგორც ნიჭიერი ადამიანების გამოვლენას, ასევე წყალტუბოსა და შვეიცარიის დამეგობრებას. ფერწერულ ტილოებთან, ხელთნეკეთ ნივთებთან და ფოტოებთან ერთად წელს ფესტივალზე ტრადიციულად ქართული და შვეიცარიული ფოლკლორიც იყო წარმოდგენილი. ასევე სპეციალურად იყო შვეიცარიიდან რამდენიმე ბენდიც ჩამოსული. ეს ფესტივალი ძალიან მომწონს, უკვე მესამე წელია ტარდება, როგორც ვიცი და წელს სამწუხაროდ ვერ ჩავები ისე როგორც წინა წლებში, შარშან იყო ველოსიპედების ვორკშოპები და ძალიან სასიხარულო იყო, იმიტომ რომ განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა იყო ჩართული ამ ვორკშოპებში და სხვადასხვა გამოფენები ჰქონდათ, როგორც ვიცი, როგორც წესას აქვთ ხედავთ აგერ და ფაქტიურად მთელი ქალაქი მოიცვა ამ ფესტივალმა. ხელოვნების ფესტივალი წყალტუბოში 16 სექტემბერს დაიწყო და დღეს დასრულდა. ტრადიციას 4 წლიანი ისტორია აქვს, რაც ქართულ-შვეიცარიულ კულტურის დამეგობრებას ხელს უწყობს.